პროდიუსერი მათყობინებს, რომ რამდენიმე წუთის წინ ინციდენტი მოხდა თბილისში, დაჭრილების მდგომარეობის შესახებ და რეალურად რა მოხდა რამდენიმე წუთის წინ, დეტალებს არკვევს ჩემი კოლეგა ნინი ფოფხაძე, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვხვდავთ. დიახ, ჭაბუკიანის რვა ნომერში ინციდენტი დაახლოებით ერთი საათის წინ მოხდა და ცეცხლსასროლი იარაღის მიყენებული აქვს ჭრილობა 56 წლის არჩილ დეკანოიზიშვილს, სამი ჭრილობა აქვს მიყენებული, ორი ეს ახალ გუნდაკის არეში, ხოლო ერთი კი ბარძაყის არეში, იგი სასწრაფო დახმარების მანქანამ გადაიყვანა, გადაუდებელი მედიცინის ცენტრში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა რთულია, მას ამ წუთებში უტარდება ოპერაცია. რაც შეეხება თავად ინციდენტს, როგორც თვითმხილველები ყვებიან, ჭაბუკიანის რვა ნომერში მათი ჯერ გაიგეს ხმაურის და არასდროს მოყვა, შემდეგ უკვე სამი გასროლა და როგორც ისინი ამბობენ, გასულა განხორციელდა ჯიპის ტიპის ავტომანქანიდან. აქ ჭაბუკიანის რვა ნომერში განთავსებულია ყიდვა გაყიდვის ოფისები და არ არის გამორიცხული არჩილ 56 წლის მამაკაცს, სწორედ ამ ტერიტორიაზე მუშავა. ეს ადამიანი აქ შეგიმჩნევათ მაცხოვრებლად? მეც ახალი გადმოსული ვარ და ავიცი არაფერი. გასროლის ხმა ორი გავიგონეთ მეტი არაფერი. ნახოთ რომელი საათისთვის. არ ვიცი ახლა რომელი საათი იყო, სულღოც ერთი საათი იქნება მეტი არაფერი. და რა გაიგეთ, ვინ დაჭრეს? ან ჩხუბის ხმა ხო არ იყო? არაფერი გავბატონ, არაფერი არ ვიცი რა. ჩხუბის ხმა ხო არ ყავს? არა, არა, მე არ გამიგია. მე შიგნით ვიყავი და სროლის ხმა გავიგონე, გამოვიდი და უკვე ხალხი მიდიოდა. ინციდენტის ადგილზე მუშაობენ საპატრულო თანამშრომლები, ასევე მობილიზებული არის კრიმინალისტები. მიმდინარეობს გამოძიება, ჯერჯერობით უცნობია უკავშირდება თუ არა დაშავებულის დაჭრა მის საქმიანობას. დამატებით დეტალებს უკვე გამოძიება დადგენს, რადგან მომხდართან დაკავშირებით უკვე